განხორებთ ინგა გრიგოლიას დღის ამბებს ორზე მოგესალმებით მარნეულის პოლიციის წინ შეკრებილი ადამიანები წუხელ გვიანღამით მათ ოჯახებში ჩატარებულ სპეცოპერაციას აპროტესტებენ ისინი აცხადებენ რომ გვიანღამით მათ ოჯახებში შეიჭრნენ სპეცრაზმელები დაახლოებით 50-60 ნიღბიანი სპეცრაზმელი ჩატარდა სპეცოპერაცია რამდენიმე ოჯახში დილიდან მარნეულის პოლიციის განყოფილებასთან ადგილობრივი მოსახლეობა და ნაციონალური მოძრაობის აქტივისტები არიან შეკრებილები პარტიის ადგილობრივი მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი ამტკიცებს რომ ხელისუფლება მარნეულში ნაციონალური მოძრაობის მომხრეების დაკავებები დაიწყო აჰმედ იმამხულიევის ინფორმაციით სამართალდამცველები რამდენიმე საათის წინ 6 ადგილობრივი მოსახლის ოჯახში შევიდნენ და ისინი ძალის გამოყენებით განყოფილებაში გადაიყვანეს ნაციონალური მოძრაობის წევრები და მხარდამჭერები დაკავებებს არჩევნების დღეს სოფელ ყიზილაძულში მომხდარ ინციდენტს უკავშირებენ შინაგან საქმეთა სამინისტროც პირდაპირ ადასტურებს რომ ეს სწორედ არჩევნების დღეს მომხდარ ამბებს უკავშირდება ხოლო ოპოზიციის აზრით მეორე ტურის წინ ხელისუფლების მხრიდან ამომრჩევლის დაშინება მიდის საგანგებო განცხადება გააკეთა შინაგან საქმეთა სამინისტრომ და განმარტა რომ 6 პირი დაკავებულია არჩევნების დღეს საარჩევნო უბანზე მომხდარის გამო სულ მალე ჩვენ სტუმრებთან ერთად ვისაუბრებთ უნდა დაეპატიმრებინა თუ არა პოლიციას ის ადამიანები რომლებიც ქვებს ესროდნენ პოლიციელებს სამართალდამცველებს და იმ სიტუაციის გამო რაც 8 ოქტომბერს შეიქმნა ყიზილაძლოში ამ წუთებში კი ლიკა ბეკურაშვილი იმყოფება მარნეულში სწორედ ის გვერდება ეხლა პირდაპირ ეთერში ბოლო ინფორმაციით ლიკა მოგესალმები დიახინგა ამ წუთებში მე ვიმყოფები მარნეულში, მარნეულის ცენტრში პოლიციასთან, სადაც ამ წუთებშიც არიან შეკრებილები დაკავებული ოჯახის წევრები და ისინი მოითხოვენ სამართალდამცველებისგან კონკრეტულ ინფორმაციას თუ სად გადაიყვანეს გუშინ გვიანღამით დაკავებული მათი ოჯახის წევრები, როგორც ისინი ჩვენთან საუბარში აცხადებენ, გუშინ გვიანღამით შეიჭრნენ სამართალდამცველები, ნიღბიანი პირები მათ საცხოვრებელ სახლებში ფიზიკურად გაუსწორდნენ ამ ადამიანებს და სწორედ ძალის გამოყენების შემდეგ წაიყვანეს სახლებიდან აქ ასევე იმყოფებიან ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლებიც ასევე იმყოფება 52 ასევე იმყოფება აჰმედ იმამკულიევი რომელიც გახლავთ ნაციონალური მოძრაობის მაჟორიტარობის კანდიდატი მარნეულში ის როგორც ჩვენთან საუბარში აცხადებს ამ ყველაფერს უკავშირებს პოლიტიკურ ანგარიშწორებას და ამბობს იმას რომ ამ ადამიანების დაკავება მხოლოდ იმან გამოიწვია რომ მარნეულში ქართულმა ოცნებამ ვერ მოიგო არჩევნები და სწორედ ამიტომ განხორციელდა ამ ადამიანებზე ზეწოლა ასევე ნაციონალური მოძრაობის წევრებიც არიან როგორც უკვე გითხარით ჩამოსულები აქ ლიდერები და ისინი ოჯახის წევრებთან ერთად მოითხოვდნენ რომ გაეგოთ თუ სად არიან გადაყვანილები და გადადაკავებულები გადაყვანილი ჩვენ ზუსტად ინფორმაცია არ გვაქვს სად არიან ეს ახალგაზრდები სად გადაიყვანეს მაგრამ ჩვენ გვაქვს ინფორმაცია რომ დილის 4 საათზე სადღაც 4-დან 5-მდე ვითომ დაღაც სპეცოპერაცია ჩაატარეს მაგრამ ეს სპეცოპერაცია ჩატარებული სპეცოპერაცია ტერორისტების მიმართაც კი ესე არ კეთდებოდა ჩაამტვრიეს სახლებში ავეჯი ყველაფერი და მოპარეს იქ როგორც ვიცი ერთ-ერთი ოჯახის წევრებიდან გავიგე რომ 2000 რაღაცა დარი მოპარეს ანუ გაქრა ამის მერე
ეს ფული და ეს ახალგაზრდებს რა რა მუხლით დააკავეს, ვინ დააკავა, რატო დააკავა, ანუ ვერ გავიგეთ არაფერი, არის უბრალოდ პოლიტიკური შურისძიება ამ ხალხის მიმართ, ეთნიკური უმცირესობების მიმართ, რომლებიც არ დაიჭირა მხარე ამ არჩევნებზე ქართულ ოცნებას და დაიჭირა კერძოდ მხარე მე და ეხლა შურისძიებენ ამ ხალხზე, მაგრამ მე დავდგები ყველა იმ პიროვნების გვერდზე, რომელიც იყო კანონის მხარეს, ანუ ისინი იცავდნენ კანონს, როგორც მე ვიცი, ქართულ ოცნების წევრებს ამბობდნენ, ნუ გააყალბებთ ამ არჩევნებს. აი ეგ იყო იმათი მოთხოვნა და იმისთვის აკავებენ დღეს ეხლა ამ ახალგაზრდებს. ეს არის დღეს საქართველოში კანონი. Naționaluri მოძრაობის ლიდერები, წევრები ირმა ნადირაშვილი, სერგი კაპანაძე, ასევე ოთო კახიძე დაახლოებით 2 საათის წინ მოვიდნენ მარნეულის ცენტრალურ პოლიციაში. ისინი მთელი ამ ხნის განმავლობაში მოითხოვდნენ პასუხს სამართალდამცავებისაგან, რომ გაეგოთ თუ სად არიან გუშინ გვიან ღამით დაკავებული პირები გადაყვანილი. სავარაუდოდ ეს ადამიანები, როგორც შემდგომ გახდა ცნობილი, რუსთავში არიან გადაყვანილი რუსთავის პოლიციაში. Ხსენით სად არიან დაკავებულები? ამდენი ხანი რატომ არის ამ ნადირაშვილი ვარ პარლამენტის წევრებში, მარნეულის პოჟარტებში. პარლამენტის წევრს ვერ და ვერ სასწრაფოდ გაგვაგებინეთ სად არიან დაკავებულები? 2-3 წუთი გავიდა უკვე. წუხო, ჩვენს მხარდამჭერებს, როგორც ტერორისტებს, სპეცრაზმით შეუვარდა სახლში. თქვენ თავად ნახეთ, რომ დალეწილია სახლები. Ოჯახებიდან მოიპარეს ფული და ძვირფასეულობა. დღეს ჩვენი მხარდამჭერები და მარნეულის მოქალაქეები დილიდან აქ დგანან და ითხოვენ, რომ გაირკვეს, სად წაიყვანეს მათი შვილები. ამ დრომდე, სანამ ჩვენ არ ჩამოვედით, ვერაფრის გარკვევა ვერ მოხერხდა და ამ წუთში მხოლოდ ის ვიცით, რომ საქმეს იძიებს თურმე ქვემო ქართლის პოლიციის დეპარტამენტი. ჩვენ ახლა შევეცდებით იქ გავარკვიოთ დაკავებულები სად არიან და რა მდგომარეობაში, იმიტომ რომ მათთან ადვოკატის შეშმაც კი ამ დრომდე ვერ მოხერხდა და ჩვენ ვფიქრობთ, რომ ხელისუფლება ძალადობს, იმიტომ რომ აჰმედ იმამყულიევმა ვერ მოიგოს მეორე ტური, უბრალოდ პირველი ტურის განმეორებითი კენჭისყრა. ეს მხოლოდ ილუზია, აჰმედ იმამყულიევი ამარჩენებს აუცილებლად მოიგებს. ჩვენ ვაპირებთ, რომ მორიგეობა დავაწესოთ ღამით და მარნეულში დეპუტატები ღამისთევით იყვნენ და ასევე ჟურნალისტებსაც მოგიწოდებთ, რომ შემოგვიერთდეთ. შინაგან საქმეთა სამინისტროს მიერ დაკავებული 6-ვე პირი არის ნაციონალური მოძრაობის აქტივისტი. ისინი 8 ოქტომბრის არჩევნებზე აჰმედ იმამყულიევს უჭერდნენ მხარს და სწორედ სოფელ ყიზილაძილში 52-ე საარჩევნო უბანზე 8 ოქტომბერს მოხდა დაპირისპირება. გარკვეულ აქტივისტთა გარკვეულმა ჯგუფმა დაუშინა ქვები კენჭისყრის შენობას, ასევე მაცადეს საარჩევნო ყუთის გატაცება და სამართალდამცავებს დამატებითი ძალების მობილიზების შემდეგ შეძლეს, რომ დაერეგულირებინა ადგილზე სიტუაცია. მე კიდევ ერთხელ გეტყვით, რომ ჯერჯერობით კვლავ უცნობი რჩება სავარაუდოდ სად არიან ეს ადამიანები გადაყვანილები. ვრცელდებოდა ინფორმაცია, რომ არიან რუსთავში გადაყვანილი, თუმცა ესეც ვარაუდის დონეზე რჩება ამ დროისთვის. მადლობა ლიკა. მარნეულიდან საუბრობდა ლიკა ბეკურაშვილი. ამ თემას ჩვენ უკვე სტუმრებთან ერთად გავშვით. ამ წუთებში კი პატა ბურჭულაძის ბლოგში შემავალი პარტიების შეხვედრას მართავენ. დარჩებიან ერთად თუ დაიშლებიან დღის ამბებში? ამ თემას ჩვენ სტუმართან ერთად გავშლით. ასევე მოგვიანებით, მანამდე კი ისევ სპეცოპერაცია, რომელიც წუხელ გვიანღამით ჩატარდა, საგანგებო განცხადება გააკეთა ქვეყნის შინაგან საქმეთა სამინისტრომ. გამოძიებამ დაადგინა, რომ აღნიშნული პირები საარჩევნო უბნის მიმდებარე ტერიტორიაზე მომხდარი ინციდენტის დროს განსაკუთრებული აგრესიით გამოირჩეოდნენ. ისინი მოქალაქეებს საარჩევნო უბანზე შეჭრისა და საარჩევნო ყუთის გატაცებისკენ მოუწოდებდნენ, ხოლო ადგილზე წესრიგის დაცვის მიზნით მობილიზებულ სამართალდამცველებს კვები დაუშინეს. დაპირისპირების შედეგად რამდენიმე სამართალდამცველი, მათ შორის ქვემო ქართლის პოლიციის დეპარტამენტის დირექტორის მოადგილე დაშავდა. თავდამსხმელებმა საარჩევნო ყუთის გატაცება ვერ შეძლეს, შემთხვევის ადგილზე მობილიზებული იქნა პოლიციის დამატებითი ძალები. სამართალდამცველების ჩარევის შედეგად სიტუაცია განიმუხტა, აცხადებენ შინაგან საქმეთა სამინისტროში. მათივე განმარტებით სამინისტროს ქვემო ქართლის პოლიციის დეპარტამენტი მომხდარ ფაქტს
ფაქტთან დაკავშირებით გამოძიება სისხლის სამართლის კოდექსის 162 პრიმა მუხლით აწარმოებს, რაც კენჭისყრის შენობაში საარჩევნო კომისიის განთავსების ადგილას ძალადობას ან ძალადობის მუქარას გულისხმობს. სამართალდამცველები ინციდენტში მონაწილე სხვა პირების დადგენა დაკავების მიზნით ინტენსიურ ოპერატიულ საგამოძიებო მოქმედებებს აწარმოებენ. აცხადებს შინაგან საქმეთა სამინისტრო. ნაციონალურ მოძრაობაში კი, როგორც მოვისმინეთ, ამბობენ, რომ დაგეგმილი მეორე ტურის წინ ჩატარებული სპეცოპერაცია არის ხელისუფლების მხრიდან ადგილობრივ მოსახლეობაზე ზეწოლა დაშინების მიზნით, რომ მეორე ტურში მათი ხმები ნაციონალების სასარგებლოდ არ გადანაწილდეს. ბუშინ წინ ვაზის უბანში ოცნების და ნაციონალების შტაბის წევრების ფიზიკური დაპირისპირება. დღეს უკვე მარნეულის დაკავებები უკავშირდება თუ არა ეს ყველაფერი არჩევნების დაგეგმილ მეორე ტურს. რამდენიმე წუთში დღის ამბებში ნაციონალური მოძრაობა ქართული ოცნება და პაატა ბურჭულაძის გუნდი, მანამდე კი კიდევ ერთი საინტერესო ამბავი გავრცელდა ნაციონალების პოლიტსაბჭოს წევრების სია, რომლებმაც მხარი დაუჭირეს ან წინააღმდეგნი წავიდნენ მთავარ საკითხზე პარლამენტში შესვლასა და მეორე ტურში მონაწილეობაზე. მაშასე მეორე ტურის და პარლამენტში შესვლის მომხრეები დავით ბაქრაძე, აკაკი ბობოხიძე, გიგა ბოკერია, ხათუნა გოგორიშვილი, გივი თარგამაძე, ირმა ნადირაშვილი, სერგო რატიანი, პეტრე ცისკარიშვილი და სხვები, წინააღმდეგები ლევან ვარშალომიძე, კობა ხაბაზი, აკაკი მინაშვილი, ნუგზარ წიკლაური, გია კარბელაშვილი და სხვები. გადაწყვეტილება მიღებულია ნაციონალური მოძრაობა მეორე ტურში იბრძოლებს იმისათვის, რომ ოცნებამ საკონსტიტუციო უმრავლესობა ვერ მოიპოვოს. არაა გამორიცხული ამ ომში მათ პარლამენტს გარეთ დარჩენილი ოპოზიციის ხმები წაეხმაროს. მიხარია, რომ ძალიან ბევრ ადგილობრივ ორგანიზაციას და კანდიდატს, მიუხედავად მასშტაბური გაყალბებების, არ გაუქრა სურვილი მეორე ტურში მონაწილეობის. ეს ნიშნავს, რომ მიუხედავად ყველაფრისა ხელების ჩამოშვება მას არავინ აპირებს და ეს უკვე თავის თავად გამარჯვება. მე ვრჩები ჩემს აზრზე, რომ ეს იქნება უკიდურესად უთანასწორო და უსამართლო ბრძოლა და ამიტომ ახლა მთავარია მის უკეთესად მოსამზადებლად მეორე ტურამდე მაქსიმალურად ბევრი მასალა დავდოთ გაყალბებისა და მანიპულაციის, რათა ჩვენც ბევრად უკეთესად შევხვდეთ ამ ხრიკებს. შესაბამისად, უფრო გავუძნელოთ ივანიშვილის მათი კიდევ ერთხელ გამოყენება. ძალიან ბევრი კონკრეტული ფაქტი გამოავლინა აჭარის ორგანიზაციამ. მინდა ვთხოვო ყველა სხვა ორგანიზაციას გააძლიერონ მუშაობა ივანიშვილის დიდი აფეორის გამოსავლენად. ეს არა მხოლოდ ამ არჩევნებისთვის, არამედ უახლოესი მომავლისთვის იქნება ჩვენი იარაღი. დარწმუნებული ვარ, რომ ამ არჩევნებით საქართველოში დასადგურებულ უსამართლობასთან ბრძოლა შეუწყვეტელ ხასიათს მიიღებს და განსხვავებით 2012 წლის შემდგომი პერიოდისა პასიური აღარავინ იქნება და ეს აქტიურობა ყოველ დღე მოიმატებს. აი ასე გამოეხმაურა მიხელ სააკაშვილი პარტიის პოლიტსაბჭოს გადაწყვეტილებას. ნიკა რურუა ნაციონალური მოძრაობა, ლევან კობერიძე ქართული ოცნება, ირაკლი ყიფიანი პაატა ბურჭულაძის გუნდი. მე მივესალმები ჩვენ სტუმრებს, ვიწყე პირველი შეკითხვით, რა საკვირველია ქართულ ოცნებასთან. ბატონო ლევან, დიდი მადლობა, რომ ხართ ჩვენთან ერთად. ლევან კობერიძე.